მიშა სადიყო შევარნაძე როგ ჭამდა წლებით სადიყო რატომ მანამდინარ მოვიდა სანამ რო მოვიდა რატომ მანამდინარ მოვიდა ეს რა შეკითხვა ეს სადიყო ესენი არ მინდა ეს კამერები არ მინდა მე ისედაც კარგად ვილა მე მეღები არ მინდა კარერეში და დაუდექი წინა გადაგი არა თქვენ სამით მოსული მარიქი რა გაინტერესებს ჩერტულები მაგრამ არავის არავის არის შეგიძლიათ ხალხი არ იყიდება და შეგიძლიათ მიბძანდეთ ვერ მოერგეთ ამ ცხოვრებას